შაბათი დღე კი იმას ნიშნავს ჩვენთვის, მეგობრებო, რომ დღეს ტაილანდური მასაჟი უნდა გავიკეთო სამრანს სპაში. მე ამას ვისახურებ. ციცო, ვინ გაბედა შენ ლიშენიაზე, ვინ გაგიშვა 6 თვით? ვარესის ღირსი ვიყავ. რატო? იმიტომ რომ იმიტომ. მე რამე შუაში ხო არა ვარ? შე ხوار გაგიშვა. კარგი და კარგი და კარგი. აბა მოვედით, მოვედით. იქ უხეჭერო. ჩამოიქეცი ცაო. ჩვენ სპაში მოვედით. გამარჯობათ. მზად ვარ გადავეშვა ფუფუნებისა და სიმშვიდის სამყაროში. ეს ქალი საწეს რა არის ეს მარილია? უი, ხანდაკება ყოფილა. ციცო რა შევი, ციცო. თუ მოკლავ ეს გადარიგი ეხა. აი, აი. აი. აი ნახეთ. ხალათი არის, არის. ვისახოცები არის, არის, ჩუსტები არის, არის და აი ეს არის ძალიან მაგარი რა. აი ეს. სავარცხელი, მილის ჯაგრისი. მასაჟების ოთახი. ოჰოჰოჰოჰო. მმ. გაიჭირდება მასაჟი. მეგობრებო, მჭირდება მასაჟი, მჭირდება. ეს რა ოთახია? წყვილებისთვის. სადღაა წყვილი? ო, აი ეს არის ტაილანდური მასაჟის ოთახი. დეტა, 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 დეტა. ო. ეს ნუ ჩავიცო. მაი სპეციალური ტაილანდური მასაჟის სამოსი. ოჰ, კაია. ნუ რა თქმა უნდა, მასაჟი იყო სასწაული. ეს უფრო იყო აკრობატიკა, ვიდრე მასაჟი, მაგრამ ამ ტაილანდურმა ქალბატონმა ხელახლა ამაწყო. მაინც შემასინა ციცომ და აუში გავცურ გამოცურე. ციცო. ციცო კეცურავდა კვატასავით და მე კიდე პატარა დელფინი ვით, მეგობრებო. წამო ციცო საუნაში.